მივდივართ მანქანასთან. იკა ჩამოვა. ხვალზე გოდესმე, ხო ჩამოვა. ჩამოვა. ისეთი უნდა შევცვალოთ მანქანას. ჩემი სილამაზე, ჩემი სიყვარული. აუ რა კაია გახდილი სიარული. ანუ გულისხმობ კურტკების და ჟაკეტების გარეშე. ჩემ ვაიმე რა ჭუჭყიანი ღმერთო. ღმერთო, რა მტვრიანი. ა კიდე ვინმე გაედო? კი, თუ ეს ისა? ეს? ცოტა რა მტვრიანი. გამარჯობა ჩემო სიყვარულო. როგორ გიკითხოთ, ეხა ბენზინი უნდა ჩავასხათ. ეხა ბენზინი უნდა ჩავასხათ. უნდა გამოვცვალოთ. რა ცხენია. უნდა გამოვცვალოთ ისა. ზეთი, ძაღლს უნდა მოვყიდოთ საჯმე. ნიკა მე უნდა მე დავჯდებიო. აქედან მე დავჯდებიო. ცუდი გზა არისო, წესით ეგრე მოატყუო. ერთი შანსი ნეტო. წინ ის არის, წყალი უნდა შევასხათ იქ. წყალი მართლა. გაქ? არა, გაჭირვება გამაჩვენე. და წყლის შესხმას გაჩვენებო. კარგად წუწე? აუ, კაი სუნია მანქანის. ესე. ესე. აქ ხო ბოლოს მე არ ვიჯექი აქ? არა, მე გადავწიო. აუ, ნუ წევ ჩემ მანქანას უკან და წინ. არა, რაღაც. ესაც ჩაწიე? არა. ჩაწიულია? კი. მაშინ ამოწიე. ზემოთ უნდა ის. ამოდის, არაო, მოტყუარო. სამეგრელო. რა? ესეც გადაწიე? არა, ის არა. იმას არ წევ ხოლმე. მართლა? არა. აი მე უკვე როგორც ხელა ხარ. ჩართე კონდიციონერი. რა კონდიციონერი შეიძლება? ბენზინი ბენზინი უნდა ჩავასხათ ახლა პირველ რიგში. ნახე იკა უყურე, ხო გახსოვს სად იყიდება ძაღლის საჭმელი? ძაღლის საჭმელიც საყიდელი გვაქვს. ჯერ წავიდეთ იქ. კაი. ოკეი. ნახე ის ანთია, ეს. ეს ანთია თავიდან. ხო. ენ ერი აუ ეს იმე ცუდად არის ჩემთან როზის. გაჩერდი გაჩერე გადავდივარ. გ გ გ გ გ გ. ეს ვერ შევიდა ამოღა. და ნახე როგორ გამოუფასო რა. ეზოში ამოღამებო. და გამოღამე ეს გამიწმინდა ეს ეკრანი, ეს რა ეს ეს ვერ გაწმინდა. მიდი გაწმინდა. თითით არა. აი აქ, აი ამითი. ის ვერ წმინდავს გას. ეგეთი გაცვიე რომ დასვრის? წავიდე. ეხლა კარგად მოირგე ხო? კი. ო მე აი ზემოთ რო ვზივარ, რაღაცნაირად მომწონს. აი რო ჩავადენილი ეს გაწმინდილია ვერ შეამჩნიე ეს მე მონიტორსაც შეხედვა სულ აი ამას შეხედვა. რიალებს. ოღონდ გარედან არის იმენა. არა მაგიტო გიზა ხურდა მოგრჩება. რა მალე იმტვერება? რა მალე და რამდენი ხანია იქ აყენია ქარში და იმაში და რა იქ აი ცოტა აქეთ აქეთ. მაინც გადაუარა იმ რას? ქვას რაღაც ასე ხრონგიო, სად იყო რა? თვალში მაგ გორაობს. ორი თითი ამომისვი. ამოგიზვი და აღარ გექნება ის თვალი, აი ეს ჭრილები რომ ამოგიზვი. მეზობელთან მივდიოდი, თვალში რაღაც ჩამივარდა. ორი თითი ამოვისვი, იმ თავითვე ამოვარდა, ხო? და თვალიც გაგიკარგა. 15 ლარის ჩავასხათ ბენზინი. შენ მისხავ? მე კი. ვაბლად. მე ყველაფერი ვალო. მე გავჯერდი 10 წელი მოვუნდები ვალების გადახდას. გადავარდა ვაშე. ქეშად გაქვს ხო? ქეშად იმ ზეთისთვის მაქვს. აბა რათი ხო მოგაქვს? კი. 15 ლარი ჩავას 5 ლიტრი რა გაიყოფა სიმწახარი. 20 ჩავას. არა 15 20. 15. 20 მეთქი. არა. რა შენ მისხავ? არა არ უნდა. თუ შენ არ მისხავ მაშინ რა 101 4-5 ლიტრი კიდე 100. არა უშავს იყოს, ვერ ვიტან ყოველ დრო იქციავს, 20 ლარის იყოს. შენ როცა ჩამისხავ, ჩამისხი ასედაც ვიტყვი, თუ გინდა ხუთის ჩამისხი, ოც ჩამისხი. ხო იცი სადაც აქ ბენზინგასამართი გახსოვს ერთ ხოლმე ჩავას. იქ მასხა მესო. ის არ ვიცი, ოღონდ სად მივდივარ. გაატარე ხა ეს შეანელე აქეთ მოწიე და გაატარე. აი მაგდენი არ უნდა. კაი წადი. წადი ძმაო. ამეებშიც ხო ხედავ გვერდებში. აქაც? კი. სხვა სარკეები ძალიან მაგარი რამე. ის აი ესენი როცა ჯდები ხოლმე აუცილებლად შენზე უნდა ნებისმიერი აუ იმ დღეს რა პანიკა დამეწვა შუა გზაში რომ აღმოვაჩინე რომ არა ეს იქ ვერაფერს ვერ ვხედავდი. ესენი ნახევარი მანქანა რას ამ ამით თუ არ სარგებლობ ჩათვალ ან რავი ან ღმერთი ხარ ან ვაფშე აზრი არ ხარ მანქანის. და უმეტესად მეორეა. აი იმიტომ რომ ამის გარეშე შეუძლებელია. მოხედავ იქ ვერაფერს. მოიცა მისი გაწიდი გაჩერ გაჩერ. აუ ვერ ხედავ აქ ჩამოაყენებენ და ცუდია მე. გადი, მიაწექი ახლა პირდაპირ გადაჭერი, წარა მიდი. არა, არ გავალ მე. რატო არ გავალ? არ გავალ, შანსი არა. აქეთ იქნებოდა უკვე. აქეთ მოწიე. აქეთ რატო იქით არ უნდა წავიდე? კაცო მანქანა ცოტა აქეთ მოწიე, აქეთ ხარ ეს. აი ასე. იგი პირდაპირ. ანუ როცა ინთება მეორე, ანუ გაჩერებისა, იქიდან ხალხი წამოვა, დავპანიკდებ, მირჩევენ რომ გავჩერდე, დაველოდე და მერე წავიდე. ხო, ეგ ეხლა უბრალოდ თავიდან არ ცოდნის ამბავია ხო, არ ცოდნის ამბავია და არ რო არ იცი უფრთხილად. მე აქ იმას რო დაველოდო სულ. არა, შენ რატომ უნდა დაელოდო ეხლა? ტაქსზე შენ და მე ერთი ვართ ეხლა საჭესთან? გუშინ ორჯერ გავედი, ფაქტიურად წითელი აინთო და უღვარ დამიწერს მეთქი ერთი მაგისით. პროფესორი ხარ კაცი. აი ესეც გავწმინდი. ხო ეტყობა, ხე კრიალებს იმე. შიგნით ის ეკრანის ნახე? 132 და 496. აი ეს გვერდიც ნახე. წავედი. წადი თორე უკვე გაგიჟდე ის. აუ გაგიჟდე. მიაწექი ცოტა მანქანა გამოაქვს ვიცი. მონსტრზე ზიხარ ბოლომდე. აუ მოკეტე და ნუ დამცინი ხარ. ჩემ მანქანას ნუ დასცინი ხარ შენ. ცოტა მიაწექი. ძალიან ნელა მიდი. ეს ეს რაღაცა ჩართულია რა. ჩავრთე, იმიტომ რომ ავარიდო, აგერ დგას ეს. აა, კაი, ჩართული. აუ, ეს მეორეც დგას? მოიცა. გამოატარე ესე მეორე. მაშინ წადი. ოჰო, ოუ, სად გადარჩა ჩი რა? რა? რა და უკან გაუსვი კინაღა იმას. დავინახე. ო, გაინახე. თუ გამოთვალე ეგ შენ? რა ვიცი, ვიფიქრე რომ არ ვეკებოდი. ვიფიქრეთ იარე და კარგად. აბა რითი უნდა ვიარო? ვიფიქრე. ვიფიქრეთი თუ არ ყველაზე ძვირად ღირებული მანქანა დაუმიზნე. უნდა დავაზღვიო ეს, სანამ რამეს გავედები. გადაგახდევინებს ის კაცი 100 მაქვს მე. იაყრია ძალიან არენას. გზაზე იქნება კაცი წევს. თავი მოკეტე, კაცი წევს დავინახავ. კაცს დაინახავ. რო გადმოვყრით ფრენბლებს, არაფერს. ამ ბუგაროზე ნელა გადაიარე. მთავარია რომ რამე გამოუსწორებელი არ. კუდუსუნი მეთქი ნელა. ნელა მეთქი. სად არის ბენზინი? ის არის ბიო. აი იმას თუ ვერ ხედავ, კაცო შენ. ვაიმე ეს ვინ არის? ე მართალი ხარ ხალხო, ეს არ ხედავ! მე შარდ არის მასზე ის კაცი აქ მე ვხედავ. ტელეფონში იყო გართული. და არც იცი ვინ მოდიოდა, ხო? აა შუმახერია. ეხლა ეს მანქანა რანაირად დგას? არა, მანქანას გავანებე, ხო, აქეთ მოდი ნახე როგორ მიატანე. მიდი, მიდი, მიდი. ეხლა დაელოდე. დაელოდე, ის რა შვება, ეხლა გააჩერ ერთ წუთი, გააჩერ. იქ გააყენე, მანქანა შენც აქ მიაყენე ამ მხარეს. მის ვაფშე წავიდა. წავიდა და მიაყენე, მიდი, მიდი, მიდი. აი, მოდი გაჩერ, გაჩერ, რაღაცა რას აკეთებ? მიწი, მიწი. მიწი. მიდი, მიდი, მიდი. აი, იყოს, იყოს, იყოს. მიდი მიწი, პირდაპირ. წადი, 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 კიდე, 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 კიდე. კიდე, წადი. კაი, კიდე, კიდე. კიდე შეგიძლია წახვიდე. გავჩერდე, გაჩერდე. აზუ, მიდი. რითი უნდა გავაღო, მითხარი? რომლით ვაღებ მას? მიწიე ცოტა. კაცმა გააღეო. რა ხატია მაინც. მე რა გამომაგლიჯა ხელი. გაიღო. მომედე ეს ბაბა. ეხლავ, ეხლავ. 20 ლარის. კი. ჩამოიღო კარი. ჰა, სად ხარ იკა? ბენზინის სოლზე ვდიჟდები. ეს რანაირად დგას? აი, ჩემი სათბური მიყვარს. მე თავის ხელით კი იმას კეტავს ის. ელოდება მანქანა უკან. მე და კიდე დამელოდეს. ახლა ეს წინ ესე რო დგას, რა უნდა ვქნა? მიწი ერთ ეხამდე მიწი. მიწიე. ახლა? მოიცე, ცოტა გაწევ რა. აუ, გახვალ, მაგრამ შენ გახვალ, იცი ადგილი არის, მაგრამ აი წავა ეხლა, რატო ვარ? აა, ადგილი იყო, მაგრამ აუ მე იქ რა ვიცი. ნელა რული. არ დახსნა რა ნეკლებში გადი. შენ იქით ვერ ვხედავ მე ვხედავ, შენ აქეთ იყური, მე იქით ვიყური. უცებ არ გავარდე და არაფერი არ იქნება. წავედი პირდაპირ ეხლა გასწორებ. ეხლა სად მივდივართ მე არ ვიცი. სად მივდივართ? მოტორზე სად არის? მოტორზე არის ხეივანი. წავიდე და ერისთავი ჩავიდე. აბა სხვა იქით რა ვიცი, იქით წავიდეთ, არ ვიცი, იმ გურამიშვილი, გაზზე არა ვარ. რომელი უფრო კაია ახლოს? აქ ჩავიდეთ, აქეთ, იქ, იმიტომ რომ მერე იქ ის გამოვატარო, ხო? ხო, გამოვატარე, იმიტომ რომ პროტივზე გიწევს შენ გადასვლა, მიდი ეხლა. იქ მერე ხე დანის ხიდებთან სულ ის არის. აი ეხლა სად აი სად არ დადის ხალხი ქალაქში ასე ნელა შენ რო დადიხარ. ის არის წითელი, აი ჩამიდგა აგერ. ხო, მაგრამ ეხლა კითხე მაგას, მიდი, მიდი. დადგა ჩემ წინ. მიდი და მარჯვენა ზოლი, ასე ჩადი კაცო და არ იცი მაგაზე კი არ ვიძახი, ის კაცი თქო სად წავიდა. რა ვიცი, ვინ კაცი კაცი? ჩემ წინ არ იდგა? არსად არ გაქცეულა. მიდი, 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 წავედი. რომ ირბოდა გიჟივით. აუ ვერ ვიტან რა წაყვეცა ხალხი. აუ, ე ყველა ეგრეა ეხლა დედააფეთქებულები ეხლა და რა ვქნა. ე გარდა რომ გავარდე და დადგა ჩემ წინ წითელზე. ნელა, საკავე ის იყო ეხლა აქეთ ეხლა გადაართე ეს უხვევს იქით და მარჯვენა ზოლი დაიჭირე ეხლა და იარე აქ. ჩვენ მაინც ეგეთ გვინდა მარჯვენას ახვევა. ესაა ხო ნელი ზოლი? ეს ანუ სულ ანუ სულ ორზოლიანია, მარჯვენაზე უნდა იარო ორზოლიანში. თუ ბევრი ზოლია ოთხიანში შუაში, შუა ზოლში. კიდე გადადი იქით. აქ არ არის ისა. არა, მაშინ იქ მერე გადადი. არა, ის ზოლი გვინდა ჩვენ მერე. გასაგებია, მაგრამ არ არის წყვეტილი და იქამდე შეიძლება აქ დამიწევს. არა, იქ არ დაგიწევს. შეიძლება არც აქ დაგიწეროს, მაგრამ ხშირ შემთხვევაში წერს მე ხარ. წადი. აღმაშენებელზე წავიდეთ, ხო? წადი გეტყვი. ჯერ ჩადი ერისთავს. ნელა. ეხლა მარჯვენა ზოლი დაიჭირე, მარჯვენა გვინდა უკიდურესი მარჯვენა. აი ეს. იმიტომ რომ ბოლოს რო ჩავალთ იქ, მარჯვნივ უნდა გავიდე და მარტო ერთი ზოლი უხვევს მარჯვნივ. ხეივანზე გვინდა. ჯერ ჩავიდეთ, მერე მე გეტყვი. რას სურნია ეს? კანალიზაციის. აუ, ხო. მაინც აქეთ ჯობდა წამოსვლა, იმიტომ რომ იქით უფრო დიდი საცობია. აქ მარტო აქ იქნება რა. აუ, როგორ მიხარია! სხვათა შორის კაი დროს მივდივართ, ეხლა არ იქნება საცობები არც აქითობისთვის. წადი ძმაო. არა, ნუ წავლეთ, ეგენი არაა პრობლემა. ის ჩართია. ის ჩართია. მე თავიდან ის წყლის ის თავიდან ანთია და მერე ქრება. ხო. ეს წყალს რო არ ასხავს, ეგეც ვკითხოთ იქ, ხო? კი, აბა, იქნება მარტივი რაღაცაა ვაფშე. აუცილებლად ეს რო არ ასხამს და ნუ რავი მერე თუ ფული გექნება რაღაცა ჩისტი თელის ვიყიდოთ. თუ ის გაგვიკეთებს, თუ არა და რაღაცზე ვიყიდოთ. წყალს არ ასხავს. ხო. აი ეს ზოლი გვინდა ჩვენ ეხლა სულ ბოლომდე და მერე მერე ისე გავდივართ. ხო და მარჯვნივ აუ და გავუყვებით გადავალთ ხიდს რობაქიძეზე. აუ დიდუბეზე უნდა აქ არ გამომივლია რაც მანქანა ვიყიდე. იქაც ხო ის პოინტშიც კი არა და რა ქვია იმას. რა მოლი ქვია იმას? იქაც ხო ეგ მიდის თბილისი მოლში, ხო? აა ცოტა აქეთ აქ გაედები იმას, კაცო გახდებ საბურავს. ო, ჯიგარ კაცო, გვინდოდა ის ისეთი ამინდია კაცი დაიბანს რა. რას დაიბანს? ტანს დაიბანს. ქუჩაში? ქუჩაში. მდინარეში. დაჟე ქუჩაში ჩაიხდის და. ჩავთო? არა. მუზიკები მინდა. მუზიკები არ არის. არ არის. არ იჯის. აუ, ეს როგორ პრიალებს. ეს მეტალი. მუზიკები არ იჯის. დღეს ხურდა მჭირდება 4 დოლარი. ხურდა მუხა 4 აუცილებლად წინა კუპრიკები გასარეცკია და გარეთ. ავადუღო უნდა მანქანა. აა ეხა ხო არ ანთია ეს ჩავთვე და აი ასე უნდა იყოს წესი და მაინც არ ანთია. რა არ ანთია, ეგ უნდა ენთოს? ასე რომ ვტოვებდი ენთო მაშინ და ეხა აი ასე იყო და აი ასე. ეხა მწვანეა ჩვენი? მიდი და ჯერ ხე ეფარება. არა ეხა ქრება არ გახრიდე. არ გავიდე ხო? ანუ შენ არ გახრიდე. არა მე არ გავალ, იმიტომ რომ ეგეთ ადგილში მე პასკინავს. არ გავარდნაზე და ეგრე თუ ჩამოდექი მე შეიძლება დავიბნე. არა არა, იცი რა, ნორმალურად რომ მიდიხარ და ჯერ ანთია გავივლი, მაგრამ უკვე რაც სიმციმეს მერე მეშინია და პანიკა მეწყება. აი ეს აქ ეს გვედი ვაფშე არა ოჭრილი აქვს უკან. ეს წყალს არ ასხამდა, რა ვიცი. ვიღაც ყავდა ალბათ. ხო, თორე ნუ არ ეხა განებე მაგას თავი მომეხმარე. მიდი წადი ეს შენია, ანთი რა. ესე საცობი რო იყო მერე მოდიან, ანუ გაიჭება. მარჯვენა ზოლი გეკავოს შენ აი აქეთ. გაატარე და ესე წადი რა ვიცი. საცობი ყოფილა ცოტა. აი ეს ახლა დიდი საცობი ამას არ ქვია, მიდის მანქანა. უკვე ჩემთვის დიდია. ჩემთვის დიდია. მე ამ მანქანაზე რო ვზვარ სულ მაგაზე ვფიქრობ, იქით არ გადავხტი უცებ. ხო, ავტობუსის ზოლში, ხო? ხო, სულ მაგ დავდივარ მთელი დღე და ეგრევე შეგეშლება.. ეგრევე 200 ლარიანს ამაკრავ. 200 ვიყარიო ეხლა და რა ვიცი აბა. ჰა? 100 იყო ადრე, რავი, მაგრამ ეხლა 200-ია 20 ლარი. არ მინდა მადლობა. აუ კიდე ახალი ავტობუსები გაიჩინა. აი ესენი ახლა შემოვიდეს ავტობუსი. რა საყვარელია. აი მერი გვყავს. აქ ჩანს ხო კარგად, აი მარცხენა. კი, მშვენივრად. აქაც ჩანს. წავიდ. წადი. აა. ის იმას უხსიგნებ, შენ ზავი დაეძინა მეორეს. შენ ზავი დაეძინა რას ნიშნავს? მე უფრო აჩქარა დავძარი. შენ ზავი დაეძინა, ერთი ამას უყურე. ერთი ეგ არ ცოდნაზე არა, მეც ძალიან ბევრჯერ მომსვლი, აქეთ ვიყურებოდი რამდენჯერ და უბრალოდ ანთებულია შენ დაგძინებია? ანთებულია და აი აქ მეშინია ხოლმე, ხალხი დადის ძალიან ზებრაზე, აი ესე არ იყურებიან ვაფშე. და უცებ შეიძლება ესე გადმოვიდეს ვიღაცა, გადმოხვდეს. ამიტომ ეგეთ ადგილებში ნელა ივლის ნინი და მძღოლებო, სორი. მარჯვენა ზოლი დაიჭირე და ძალიან ნელა თუ არ ივლი, არ გექნება პრობლემა. ოკეი. დაიწია დაჩი კი, კი, უკაცრავად. კი, დაიწია. ხედვადობას ნუ მიფუჭებთ. აა, ოუ, ჩემ თავი მივარტყე. არაფერი არ მიატყი გააქი. სად ისა? ტყაველი. ტყაველი. სხვათა შორის ეს შიგნით არაა პატარა კაბარეტის მანქანა. გარედან პატარაა, მაგრამ შიგნით ისეა გათვლილი, რომ შიგნით დიდია. აი აქ უყურე რა ადგილი გაქვს, ზიხარ წესი არ მიჭიჭყნილი არ ხარ. 1.90-იანი კაცს ისე კარგად დაეტევა. დაჭიჭყნილი არ ხარ. ხო. ეხლა რობაქიძე. ესენი ხო არ უხვევენ სადმე? არა, ეს მზოლი მიდის პირდაპირ. თან უხვევს და თან მიდის ისეთია. ანუ არ ჩავკეტავ მე. მე შეხედე ზნაკი როგორ არის. ზნაკებსაც უნდა უყურო. ერთი აქ ოკრიბაში შედის მარჯვნივ. აქ არის ოკრიბა. ხო და მეორე ისე ხიდზე გადადის. კი, შუქნიშანთან ახვევა. აუხვევ და ეგრევე. ოკეი. აქ რო შეკვეთა შემომდის, აი ბევრს ვაუქმებ ხოლმე. რატო? იქ რო შეხვალ, მერე გამოსვლა იცი იქიდან უნდა გამოვხვალ. აუ, იქ ამბავია, ჩემ დიდი შეკვეთა თუ არა, თუ არ მიღირს, 10 ლარიან შეკვეთაზე არ შევდივარ. ხედავ? საშინე, ხედავ კი არა, მთელ ვერ ჩაუსხია ცოლისშვილს და 10 ლარიან შეკვეთას არ. ნახევარ დღეს დაკარგავ და მერე 10 ლარით მოდი სახლში, ეგ უნდა გამოთვლილი გქონდეს. ეგ მართალია. ოხ, რა ჭკვია. დროს უკან ვერ დააბრუნებ, რა, როგორ მუშაობს. დროს ვერ დააბრუნებ. ბაშკა. უიმე დედა. მიდი იქით იყურე, თორე დედა იქნება, მერე დედა მამას. რა ბაშკა, რა ბაშკა. ახლა ეს რას აკეთებს? მიდი, რავი, რას აკეთებს და დაელოდე ახლა უცებ ვერ გადახდები იმ ზოლში. ველოდები, მაგრამ რა შვება ის? არ ვიცი რა შვება, მიუსიგნალო უნდა შენც. ჩემზე უარესია. ზოგჯერ, თუ წინ დაგიდგება. თან ასაკიანი კაცია, ჩემს გუშინ არ დაჯერებოდა. მიდი ეხლა, ე წავიდა. ასაკიანი როა, იმიტომ უწევს ეხლა. ეხლა უწევს ალბათ ყველაფერი, რა ვიცი. რა უწევს? რა ვიცი რაც უწევს, რა. შენ მაიმუნი არ ხო რა. იქნება ვინმე ქალწულობა. ქალი სად იყო აქ? ნელა. კაი, ეხლა რა ხია ხუთმა კაცმა გაგასწრო. არა უშავს აგერ დგას წითელზე. ო. სად დგას წითელზე? კარგად გამოვედით მაინც. დღის 2 საათი, 4-ის მერე იწყება დედის აფეთქება. დედის აფეთქება ხარ შენ რა. და მამის შიმშილი. აქ, კაროჩე, 4-ის მერე ეს კაი ხეივანი აი რომ შემოუხვევ, ე აღმაში ძეგლი რო სულ ბოლომდე საცობია, მაგრამ იქით არის ბასლაინი. იარე, всё. აქეთ უცებ ხაზი გადმოვა. მიდი კაცო, მიდი, შენ ეხლა ამ ზოლში იარე შენ პირდაპირ. ეს ნახე რამდენ ზოლიანი, ოთხზოლიანია. ასე დრო შუაში უნდა იარე. ხო. აქ. ნუ ეხლა არ უნდა ჩამოდგე. არაა პრობლემა, იმიტომ რომ გასასწრები აქ მარჯვენა მხრიდანაც, მარცხენა მხრიდანაც, ვისაც ეჩქარება, შენ ვერ გისაყვედურებს, მაგრამ როცა ორზოლიანია და თან მარცხნივ მიდიხარ, გაგიჯდება ის კაცი, აბა რა იქნება? მართალია, მარჯვნივ ეგ უნდა იცოდე, ანუ. ეხლა პროფესიონალიზმის ვიღაცა კაცი მთელი ცხოვრება მანქანაზე და ჯერ რო იქ ჩამოუდგები. აღარ გიждდება. მიდი მიაწექი. გადი ყვითელზე გავედი. ეი ზოგჯერ აი ესე დროს არ მეშინია, ხვდები? ესე დროს მე მეშინია გზაჯვარედინებზე, ხვდები? ხო, აქ არ იყო, ანუ ზოგჯერ ნუ ეხ სიტუაციის მიხედვით უნდა იმოქმედო, სად მოდია? ხო, კაი ადგილას გადმოდის. არ ზებრა არც ნიშანი და ბავშვით მოდის. ხო, ანუ აი ეგეც ზოგჯერ ყვითელზეც, ანუ რო ციმციმებს ისეც შეგიძლია მიაწვე ცოტა და გახვიდე. მაგრამ ნუ ისე ხალხ ვიცი, მაგრამ იმაში არ გავა. იქ ჩვენთან ჩასასვლელში ხო იცი რა ხდება, ასე იქ მადარტია რაღაცა, აი ასე დადის. მანდ არ გავალ. ეხლა აქ ამ გზოლზე მარჯვნივ გადადი, ერთი ზოლით გადაინაცვლე, ოღონდ გაიხედე და ისე. რა ვინ არ მოდის. მიდი მიაწექი ცოტა. გაზ. აი ეხლა ამ ზოლში იარე. მერე გეტყვი სად გვექნება მოსატრიალებელი. ეგ არის უკვე დილღომში იქ ხიდებთან. აუ ძალიან მიხარია აქ რომ ჩამოვედით. იმიტომ რომ მე აქ არ ყოფილვარ. ამ ზოლში იარე, ცოტა ჩქარაო. ცოტა ჩქარა და მანქანები. ცოტა ჩქარა კაცო, მიდი იქამდე მიდი კაცო ჯერ და მერე იარე ნელა. მე თქვენ ავაჩქარებ ჩემ თავს. შენ რო გაჩქარებენ არასდროს არ არა, ეგ ჩქარა არ არის. ანუ შენ მიდიხარ ნელა და ცოტა მოუმატე. განა ჩქარა მიდიხარ და გეუბნები ჩქარა მე. ეხლა გაიხადე და მერე გადადი ამ ზოლში. გავიხადო და გადავიდე. გაიხედე, რა ვიცი რა. მიხდი და გადავდივარ. გადადი. კაი, გეყოფა. და იარე ამ ზოლში, ეხლა მიაწექი. მიხდი და მივდივარ. მიხდი, რა, ისეთი ამინდია, გასახვილია. აგიждე საკეთება ესენ ერთი საათი რო გადადიხარ ზოლიდან ზოლში. აი, ჯერ აქედან მიყურე, მერე აქედან გადავაწრო და მერე არა, ეგ მიხვდა, კაროჩე, რომ გაგცილდა ეს. ვისთან ქონდა საქმე? აუ, აქედანაც მოდიან, იქიდან არა, მოდიან, რა თქმა უნდა, ეს ჩამიხდეს უცებ. არა, შენ აქ რო ეხლა შუაზე ივლი, აქ წინ და გვერდებში სულ გისწრებს მანქანები შენ. თან მარჯვნივ, თან აქეთ არ გამოვიდე და არ შევასწრე მაგის მეშინია. ხო, რანაირად გამოვა, შუაში მიდიხარ. მე რა ვიცი. ჩემ ზოლში უნდა. ანუ წინ თუ ჩაგიდგა, ეხლა ხო ხედავ, იკურები წინ და შეანელებ, კაცო, ხო არ შეასხდები. დისტანციაც უნდა დაიჭირო. აბა ეხლა შიში ვერ იხსნის სიკვდილს. რა სიკვდილი მოკედე? ცუდია დაღრეჯილობა. არა, ეს სიკვდილი აქ არ არის. ჩაგიხდეს, არა ის კიდე. აი გადმოვიდა. გადმოვიდა, გადმოვიდეს, მერე შენც ხო გადადახვედი რამდენჯერ, მე კი ნაირად გაკეთე, მაგრამ აქ ზოლებს სულ იცვლიან. აი გაჩუმდი ცოტა ხანი. აბა ეხლა აქ პიცი ხო არ დაგიდი ამ ზოლში? დავქორწინდი. რავი, სულ ამ აქ რო იქნება ორ მოგამოჩნდა, ჩავარდები? დავქორწინდი ამ ზოლში. ან ფაქტიურად მოვედი თბილისი მოლში. რაც, ჯერ სადაა თბილისი მოლი? არა, წინ უნდა სიარული და ეგაა. რა უნდა სხვა? არა, არაფერი არ უნდა. შენაირ გადავედი. 15-იანი არ უნდა იყოს. ეს ეხლა რომელ ზოლში დადის ეგ ტაქსი? არ ვიცი, უცნაო ორი ზოლი უჭირავს ერთად. გადაწყვიტა? კი, გადაწყვიტა. მერე როცა გეტყვი, უკიდურეს მარცხენა ზოლში უნდა გადახვიდე. ეხა იცი რა გამახსენდა? შენ რომ მაჩვენე ის ქალები რო ეძებდნენ, ტორმოზს ეძებდნენ, ხო? ნელა, ისა რა. აი მე შემაჩვენე. მი გამაჩვენა ვიდეო. ისა. მიხაილო დავიწყო გადაღება. რაღაცა ვიდეო იდო კაცო. ხათუნა ტორმოზიო და ორივე ჩავარდა თავი. ეს ხელით გადაიწია ის მეორე და ხელით უჩერებდა. და იქამდე ის ვიდეოც ჩაქრა კაროჩე. აი რა სად გადავარდნენ არ ვიცი. იმედია გადარჩა. ნელა ხათუნა, ტორმოზიო და გაითიშა. აუ ნელა-ნელაზე უკვე გული მისკრა იზმენებში ვარდები. ხო და ერთმა კომენტარი დაწერა ხათუნა თვითონ ტორმოზია. ასე სიზღარი ხართ უბრალოდ ეს კაცები. არ ვიცი რა ვიდეო, ანუ მე მგონი დადგმული არ იყო ეგ. არ გავდა აი რაღაცა ნამდვილი იყო. მე მგონი მართლა აი არ იცოდა ტარება და აი მლანდა ფეხები და შეიძლება ეგ თავისუფლად. ნელა ხათუნა რა. არ უნდა გადმოვიდე ხათუნა ასე. ჯერ არა, გიხარი რა, მე გეტყვი მე. კაი. ო, არ ჩავარდე. მე მგონა რომ ჩავარდებოდი. ო, ეხლა აქ არ არის ისეთი დიდი თხრილები, თორე ცოტა გდანში და იქით რო გახვალ ცოტა გარეუბნებში ისეთი ორმო გამოჩნდება უცებ. გზებს დედა აყავს ნაპირები. ო და მაგიტო არ ეხლა 60-ით მივდივარ და მეჩვენება რომ იმენა ისე ჩქარა. სამყაროს მბრძანებელი ხარ. ეხლა ერთით გადადი ნელა აქეთ ერთ ზოლში. ნელ-ნელა გადადი. მოდის არ გადაყიდე და კიდე მოდის უყურე და ჩემნაირი მოდის. აი ეხლა შეგიძლია შეანელე. ო და მერე კიდე უნდა გადახვიდე ერთით. ხო ხედავ რომ მიჭირს რატომ ისინი? აუ ეგრეა და რა იცის მაგან ეხლა შენ რო გიჭირს. გადავიდე ეხლა თუ ჯერ არა? რავი უნდა ნახო იქით ისე ვერ გადახვალ. ანუ მჭირდება თუ ჯერ არა? კი უნდა გადახვიდე, მიდი გადადი. გაიცა ეს წავიდე. აი ეს ჩემსკენ მოდის? იქით იყურე და ისე გადადი. ეს აქეთ გადმოდის. მიდი ეხლა აი იქ იქნება მოსატრიალებელი და უკან გასაბრუნებელი. ეხლა? ეხლა არ ვარ ჯერ არა, დაინახავ სნაპს. აი ჩანს უკვე. ხო, და მანდ უკან გაბრუნება და მერე უკიდურეს მარჯვენა ზოლში. პანილა. იჭირს ღია. ფეხებზე კიდია დღეს ხო არ იცი? აუ არ შეიძლება ეს. მაგან ჯერ ერთი რა იცის, შენ რა გიჭირს? ხო მატყობს. აუ არ ვიცი, ზოგი მაგ მე ვერ შევატყობ 10 წლის მერე ვიღაცა გუშინ რო დაჯდა, რო გუშინ დაჯდა. აუ არ ვიცი. ზოგს არ უმუშავეს მტვინი მას. არა, სხვა ტვინი არ უმუშავეს კი არა, სხვა კიდია. მე არასდროს დავიკიდებ სხვას. იმიტომ რომ მეც ვიყავი მანდ და მეც ადამიანი ვარ და ისიც ადამიანი. აქ არ უნდა გახედვა თუ უნდა, რადგან ესე მოიცა, აი იქით უნდა თუ უნდა კაცო. აბა ნელა ჯერ ამ ზოლში უნდა გადახვიდე უკიდურეს მარცხენა. წადი ნელა, წადი ამ ზოლში აქეთ არ დაიჯახ, აქეთ აი ეს დაიჭირე ეს და მიაწექი ეხლა ცოტა. და ნელ-ნელა იმ ზოლში უნდა გადახვიდე უკიდურეს მარჯვენა. რა ისეთი რაღაცები მოდის. ხო და ძალიან ძნელია ამაზე გეუბნებოდი მე დავჯდები მე. აქ სულ დადიან მანქანები. აი ეხლა გადავალ. გადადი. გადადი, სულ არ გაჩერდი, გადადი, კიდე ერთი ზოლი გადადი. ის არ დამეჯახა. ვინ კაცო? აი მოდის. არ ჩართულიც გაქვთ აქ. ვსო. არა, მერე კიდე დაგჭირდება. ჯერ აი ხა იარე ჯერ პირდაპირ. ჯერ იარე. არ უხვევთ? არა. პირდაპირ. ეს აბა ამ ზოლშიც გადადი. თან უნდა გაიხედო ყოველთვის ზეგარ და გავიწყდეს. ხო. აი აქ კიდე რომ გამოდიან. სანამ ეხლა ნელა იარე. აქ დიდი დიღომის ხალხი რო გამოდის. ნელა იარე, ნელა აქ შეანელე მაქსიმალურად. შეანელე. რა შეიძლება რა. აუ, ის ბებია კი ნაღამ ჩამეხუტა. მიდი აქ მით პატარა. აქეთ კუთხე დაიჭირე ეხლა და ნელა იარე. ნელა იარე. ეხლა მიდიხარ ჩქარა. აქ არის. აქ შევიდე? ხო. სად გავაჩერო? მიდი პირდაპირ წედი იქ შლაგბაუმის წინ გააჩერე. აი აქეთ ხარ ეს ფანჯარასთან ცოტა აქ შედარებით ახლოს მიუჩერე შლაგბაუმთან. მიდი ახლა არ წადი წინ. კიდე. აი და უხარი გააჩერე. ზეთის ზეთის შეცვლა გვინდა. აუ, გააჩერე. რას იწერს ნომერს? აა ეგრე იწერენ ავსები რაღაცას რა. სულ ზეთი ფილტრი. აი მაგათ მაგაჭრით. აჰა. ხო, მივჩერე უკან. გააღებ ჯერ და არა, იქ გავიტან ეხლა იმას და პირდაპირ ისე მივჩერე. მიდი, გასწორე ეხლა რო მიდი, კიდე მიდი. კიდე. აი. მანქანა გამორთო თუ არა? გამორთე გას, რა გამორთე. აი, გეგონება რაღაცა 9 ზღვა გადავიარე, ისეთი განცდა მაქვს.